Rajale Chumi da Kuemo Suaneti, Bizina Ivanishvili, Shekhodra Mosakhleobastas, Amrolaurshi gaketebuli, dapirebebi da braldebebi, romelits Ivanishvilma dghese akashvils dauqena. Glexistvis tsartmouli dghe da khalkhi, romelits khelisuflebas khod mojamagirets sjirdeba. Mtsire hesebi gigantulis naslat, Khuanchkara, romelits rajalebis simdidris tsqaro unda iqos. Am temebis garda dghes Bizina Ivanishvilma randomime ganchadeba piradad Mikhail Saakashvilzats gaaketa da mas patara katsi utsoda. Dghesve Ivanishvilma masablebs moutsoda ar miiqon monatsileoba archevnebis გაყალბებაში და არ გახდნენ ძიმე დანაშაულის თანამონაწილეები. Ambrolaurs pirdapir eterši urtavtik chveni randomime gadamghebits gupi mushaobs Malkhas Chkadua im aktsiaze isaobrebs romelis dghes Ambrolaurshi gaimarta Malkhas ra aris mtavari mesijebi romelis koalitsiis liderma dghes raqvelebtan gaajghera. Atiem tavari mesijebi sheikhebuda Rajalechkhumis turistul potențial da asave impotențial romsats sasargeblo tsiagriseulis valzarisit gaachnia am regions Rajalechkhumshi Bizina Ivanishvilma shekneba is tanamoazrebi da aktivistebi romsats khteboda bolo 2 dghis gamalobashi atasobit adamiani usmenda teli 1 saatis gamalobashi koalitsiis liders man aghnishna rom Rajalechkhumi aris ert-erti qvelaze unikaluri regioni mtel sakartveloshi romsats sheuzlia mravali mimartulebit mises kveqanas doulati sakme ekheboda sasargeblo tsiagriseulebda shesakhebs საუბარს, მან აღნიშნა რომ ეს კუთხე უნდა გახდეს ის რეგიონი, საიდანაც საქართველო დაიწყებს არა მარტო შიდა მოხმარებისთვის გარკვეული სახის სასარგებლო წიაღისეულების წარმოებას, არამედ მათ ექსპორტირებას. ის ეხებოდა, მისი საუბარი ეხებოდა როგორც ხეტყეს, ასევე სხვადასხვა მინერალურ წყალს თუ ქანებს, რომელსაც მოიპოვებდნენ გარკვეული წლების განმავლობაში რაჭალეჩხუმში, თუმცა ამ დროისთვის ეს ყველაფერი შეჩერებულია. ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადების მოკლე მონაკვეთი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. Mașin roța, ჩვენს მოსახლეობას უწყლობას ტანჯავს. Არაფერს ვამბობ მინერალებით გაჯერებულ სამკურნალო მჟავე წყლებზე, რომელიც ასე უხვადაა ჩვენს ქვეყანაში და მიმხედავი არ ამხავს. Არსაც სხვაგან არ იჩეხება ასე დაუნდობლად ხე, როგორც ჩვენში. Ნადგურდება უნიკალური ბუნება, რასაც ეკოლოგიური კატასტროფები მოსდევენ თან. Გლეხს ტყე წაართვეს ხალხო, საქართველოს ტყეების უდიდესი ნაწილი ხელისუფლების ნებასურვილით ერთი ჯგუფის ხელშია მოქცეული. ყველაზე დიდი სიმდიდრით ტყის რესურსებით ვეღარ სარგებლობს ადგილობრივი მოსახლეობა. ჩვენი ტყე, ჩვენი ადგილმამული, ჩვენ უნდა მოიხმაროთ ადგილობრივებს, ჩვენ ხალხს უნდა მოხმართეს ეს ყველაფერი. აი ამას კიდევი ჩვენ ხელისუფლებაში მოსულთანავე. Ratoma rom 2001 წელს 1 კილოგრამ ყურძენს უფრო ძვირად იბარებდა სახელმწიფო ვიდრე ახლა. Ან რატომ გააუქმეს კანონი, რომელიც ასეთ ღვინოს გაყალბებისაგან იცავდა? იცავდა იმით, რომ ღვინის დამზადება მხოლოდ ადგილზე იყო შესაძლებელი. ამით ხვაჭკარასა და სხვა ძვირფასი ღვინოების ფალსიფიკაციის საფრთხე ხომ ახლანდელთან შედარებით მნიშვნელოვნად იყო შემცირებული. 2008 წელს ამ ხელისუფლებამ ამოიღო ეს ნორმა და ახლა ყვანჭარას თუ გინდა აქ რაჯაში ჩამოასხა, თუ გინდა მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში. კაცი არაა გამკითხავი და მისი ხარისხისაც არავინ არ ინტერესდება და უფუჭებენ სახელს ჩვენს უნიკალურ ღვინოს. ესების შენებლობის წინააღმდეგი არავინა, მაგრამ ეს თქვენ სპეციალისტებთან ერთად უნდა გადაწყვიტოთ. Მცირე ჰესების შენებლობა უფრო წააგება ამ კუთხეს და მთლიანად ჩვენს ქვეყანას თუ გიგანტური ჰესების, რომლებსაც უამრავი პრობლემას დებს თან, იქნება ეს ეკოლოგიური თუ მიგრაციული. Bizina Ivanishvilis dghes ar daumalas rom is garkveuli shtabis tslebis khvesha mas shemdeg rats kidev ertkhel moinakhula es ulamazesi kutkhe man aghnishta rom es kutkhe mkholod im shemtkhovashi ikneba unikalurite ak darchebian adamianebi da ar gargzodeba is bolo tslebis sagangasho statistika rodesats asobit da atasobit adamiani Rajalechkhumis tovebs man aghnishta rom khelisuflebashi mosvlis shemtkhovashi kartuli otsneba miigeb spetsialur kanuns magamtsiani regionebis shesakheb da qovolnairat sheuchqobs khalkak mosakhleobis darchenas rats shekheba sva programes Bizina Ivanishvilis mier კომი გაცხადებული დაპირებებიდან ჩვენ შეგვიძლია მოკლე მონაკვეთი შევთავაზოთ მეცხრე არხის მაყურებელს პირდაპირ ეთერში. ჩვენ ავამოქმედეთ მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს ღვთისმსახურების აღორძინებასა და მოსახლეობის დაბრუნებას. ჩვენ ავამოქმედეთ განსაკუთრებულ საგადასახადო შეღავათებს ინვესტორებისათვის, რომლებიც რეალურ სამუშაო ადგილებს შექმნიან მთიან და მაღალმთიან რეგიონებში. ხელისუფლების ამოცანა იქნება თანაბრად იზრუნოს ქვეყნის კუთხეების სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაზე. ქვეყნის არც ერთი კუთხე არ უნდა ვითარდებოდეს დანარჩენი მხარეების ხარჯზე. ქართული ოცნება დაამკვიდროს თვითმმართველობას.
ჩვენი მოქალაქეები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებებს არიან სოფლებში, რაიონებსა და ქალაქებში. თავად დაგეგმავენ ბიუჯეტს და თავად იქნებიან მისი განკარგველები. Კანონით იქნება განსაზღვრული ცენტრიდან, რათა ხა გადაეცემა ადგილობრივ თვითმართველობას. აღარასოდეს იქნება დამოკიდებული ამ თანხის ოდენობა და გადაცემა არ გადაცემის საკითხი, რომელიღაც ჩინონიკის ნებასურმილზე. Თვითმართველობის სიკეთეს ყველანი იგრძნობთ. Ჩვენ ამას პირდებით, მე ძალიან კარგად ვიცი. აი აქ უნდა ვისწავლოთ, აი ამით უნდა ვისწავლოთ თვითმართველობით, ჯერ საკუთერი კუთხა კუნჯულის მართვა უნდა ვისწავლოთ და ამის საფუძველზე უნდა მოვახერხოთ და ვისწავლოთ ჩვენი მაღალი ხელისუფლების მართვაც და ვასწავლოთ და მივაჩვიოთ მათაც, რომ მათ ისინი არიან ხელისუფლება ანგარიშვალდებული ხალხის წინაშე და არა პირიქით, როგორც გაიყვანა დღეს ბოლო ხელისუფლება, ტოფელს ემოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. Cartul ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისთვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ეს ასე იქნება. მე ამას პირდები და აუცილებლად გავაკეთებ ჩვენ ამის რესურსები და ამის ხარო გაგვაჩინია. ყველაფერი გათვლილ და განგარიშებული გვაქვს. ბიზნა ივანიშვილს დღეს არც მთავარი პოლიტიკური მოწინააღმდეგის ნაციონალური მოძრაობის და მისი ლიდერის მიხეილ სააკაშვილის გაკრიტიკება გამორჩენია. მან აღნიშნა, რომ ხშირ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილი მას ბრალდებს ისეთ საქმეებში, რომელიც უკვე თავად არ ჩადენილი. ამ მიმართულებით მან ახსენა საბჭოთა კავშირის ვითომდე დაბრუნების სტრატეგია და მან აღნიშნა ასევე იმ ტენდენციების შესახებ, რომელიც ბოლო დროს განსაკუთრებულად გამოავლინა ხელისუფლებამ. ჩვენ ამ მონაკვეთსაც პირდაპირ ეთერში თავაზობთ. უკანონობა და უზნეობა ის, რაც ამ დღეებში იკადრა ამ ხელისუფლებამ. უკვე ბავშვებთან დაიწყო ანგარიშსწორება. ისიც ალბათ აქ ამბროლაურში 15-16 წლის ფეხბურთელ ბიჭებს იმის გამო, რომ ქართული ოცნების მაისურები ჩაიცვეს და ისე გავიდნენ რაიონულ ჩემპიონატში, ფინალში მონაწილეობის უფლება აღარ მისცეს და მოხსნეს მონაწილეობიდან. აი ესეთი სამარცხვინო, ესეთი უბადრიკო და ესეთი პატარა ხელისუფალი ყავს ჩვენ, ესეთი პატარა კაცი, კაცუნა, რომ ბავშვებსაც კი ედავება. ეს არის სააკაშვილის რეალური და ნამდვილი სახე. სიმაღლე კი აქვს, მაგრამ ძალიან პატარა კაცია, ძალიან პატარა უნწეო კაცია. აი ამიტომაც კარგულობს ესეთ რაღაცებს. უშუალოდ არჩევნების პროცესისა და შედეგების გაყალბებაში ხელისუფლება სოფლის მამასახლისებისა და მასაუბრების ჩათრევას აპირებს. სწორედ ამ ადამიანებს ვაფრთხილებ ახლა. არ დაემონონ ხელისუფლებას და არ მიიღონ მონაწილეობა არჩევნების, ანუ ჩვენი სახელმწიფოს მომავლის გაყალბებაში. თუ ისინი უარს არ იტყვიან ამ ძიმე დანაშაულში მონაწილეობის მიღებაზე, კანონის წინაშე ძალიან მკაცრად აგებენ პასუხს. აი ამას მიდებით მე თქვენ. მე გვიმდებით, რომ ჩვენს ქვეყანაში ერთჯერ და სამუდამოდ შეიქმნება პრეცედენტი, ვინც ხმების გაყალბებაში მონაწილეობას მიიღებს, ისინი კანონის წინაშე ძალიან მკაცრად დაიჯებიან, რომ როგორმე ბოლო მოუღოთ ამ საზიზგრობას, რომელსაც იტანჯება რამდენიმე ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენი საზოგადოება. სააკაშვილი და მისი ხელისუფლების წარმომადგენლები, არა წარმომადგენლების, მუქარებს ბოლო არ უჩანს. მამაღლა ბედავენ იმის თმას, რომ მე ქართული სახელმწიფოს პერი ვარ და რუსეთის სამსახურში დგევა. როგორია ხალხო, ძალიან მოგწონთ? ეს რა თქმა უნდა უდიფარი ტყუილია. მაცად მე პირდები, პირდები და სიტყვას გაძლებ. ვინც არ უნდა ეძებოს, რამდენიც არ უნდა ეძებოს, ჩემს წარსულში ერთ შავხას ვერ მიაგნებს ვერავინ. მე სინდისით მიცხოვრია მთელი ჩემი განვლილი ცხოვრება. ხელისუფლების კრიტიკის კონტექსტში ახსენა ბიზნა ივანიშვილმა დღეს გასულ კვირას ეუთო საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენელთა მიერ გაკეთებული განცხადება წინასაარჩევნო პერიოდის შეფასებასთან დაკავშირებით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მათმა წარმომადგენლებმა განაცხადეს ასეთი რამ, რომ საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში ხდება გარკვეული ლენინიზმის ნიშნების გამოვლენა ქვეყანაში და მათ ეს დაუკავშირეს იმ მოვლენებს, რომლებიც ხდება ქვეყანაში სწორედ არჩევნებთან დაკავშირებით. კერძოდ ის, რომ ხელისუფლება გარკვეულწილად ანგარიშსწორების ფორმებისთვის იყენებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს და ასე შემდეგ. რაც შეეხება ბიზნა ივანიშვილის შეფასებას, მან პრინციპში გაიმეორა ის, რაც მანამდე თქმულა კოალიციის რიგებში. მან აღნიშნა, რომ ევროთო საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლებმა სწორედ ქართული ოცნების არათუ სასარგებლოდ, არამედ ხელისუფლების საწინააღმდეგოდ გააკეთეს მათ ეს განცხადება გასულ კვირას თბილისში. არ შეგეშიდეთ ხალხო, ჩვენ მხარესაა ცივილიზებული სამყარო. ამ დღეებში მათ კაფიოდ გამოხატეს თავიანთი პოზიცია და ლენინიზმად შეაფასეს ამ ხელისუფლების საქციელი, მათ სიცრუე და მათი ტოტალიტარულად დამხარებული ხელისუფლება. ამაზე მწვავე შეფასება რაღა უნდა იყოს? ჩვენ გვემუქრება ეს კაცი და ჩვენი დაშინებს, რითაც აშინებს ჩვენით მოსახლეობას და ჩემი და ჩემი გუნდ, ჩვენი გუნდი. მათ ეს ყველაფერი გააკეთეს, მუდამ აშინებს მოსახლეობას, რომ საბჭოთა კავშირში დაბრუნება
surs turme ჩვენ. Da, man tuiton, ve supe, muacher ca tuiton, uco, ica, tavisi mentalitate, ta tavisi martuit se sebi. Tuila, dar și apasa, eutos, sa parlamento, ansamblis, prezidentba, leninizmat, da, leninizmism zgavsat, ce e drumandele, heli suplebis, medeba. Me ore se truiesc, halfo, romezat, mem zameps. Da, mitașine, psaka, șuli, me ore se truiesc, rața, uti, dirom, eu anișuli, mă voda, ruset, ce mui, mă zada, robinem, sa cartulos. Saka, șuli, me supe, ca, ca, halfo. Ეს ჯარი თუ არ ამის ისი სულელეები 20% ტერიტორიების რომელიც დაკარგული და დაბრობილია მხოლოდ მისი სულელეებზე დაფუძნებით მოხდა ყველაფერი თუ არა მისი გაუაზრებელი ქცევები ვერ მოახერხებდა რუსული ჯარი ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებას მხოლოდ მისმა სააკაშვილის გაუაზრებელმა ქცევმა მოახერხეს და განახორციელეს ეს ყველაფერი შეხვედრის ბოლოს კი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ამბროლაურებს კოალიციის მხრიდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით არახველიძე წარუდგინა მან აღნიშნა რომ თითოეული ამბროლაურის მხრიდან დავით არახველიძის მხარდაჭერა უდრის ქართული ოცნების როგორც საარჩევნო ბლოკის მხარდაჭერას და შეეცადა აეხსნა რომ თითოეული კანდიდატის მხარდაჭერა მართლაც ტოლფასი არის კოალიციის მხარდაჭერისა რაც შეეხება სამომავლო გეგმებს ჩვენ უკვე დიდი ხანია ვიცით იმის შესახებ რომ კოალიცია ქართული ოცნება მომავალ მასშტაბურ აქციას გეგმავს თელავში 2 სექტემბერს ნაი ივანიშვილი საკუთარ მომხრეებთან ერთად გამართავს მორიგ აქციას უკვე თელავში. Მადლობა, მალხაშ კადუა საუბრობდა დღევანდელი აქციის შესახებ. Პირდაპირ ეთერში